როგორც მოისმინეთ, დელეგაციის წევრებს უკვე შეხვდნენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, მათ შორის თინა ბოკუჩავაც, რომელიც ჩვენი სტუმარია. ქალბატონო თინა, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. გითხარით, როგორია კომიტეტის წევრთა განწყობა, მათი შეფასება, ხედავენ თუ არა ისინი რეკომენდაციების შესრულების კუთხით რაიმე სახის პროგრესს? მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. იცით, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის მომხსენებლები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი თავისთავად ინსტიტუციურად საპარლამენტო ასამბლეაში და მათი ხშირი სტუმრობა საქართველოში მეტყველებს იმაზე, რომ ჯერ კიდევ დასავლეთს არ სურს, რომ ხელი გაუშვას საქართველოს. მაგრამ სამწუხაროდ ისინი ყოველ ჯერზე უფრო და უფრო გაუარესებულ სიტუაციას აწყდებიან, იქნება ეს საქართველოს საგარეო კურსის ცვლილების თვალსაზრისით, დემოკრატიული დღისწესრიგის უკუსვლის თვალსაზრისით, თუ პრეზიდენტი სააკაშვილის ჩამხდელობის თვალსაზრისით. ეს არის ბუნებრივია ის სამი საკითხი, რომელიც ჩვენ დავსვით. მათ შორის პრეზიდენტ სააკაშვილის მდგომარეობაზე ვისაუბრეთ ძალიან ვრცლად, იმიტომ რომ თავად მომხსენებლებიც ამბობენ და ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორსაც ძალიან კარგად ესმის ბუნებრივია, რომ აუცილებელია მოიძებნოს გამოსავალი და რომ ეს გამოსავალი სჭირდება არამხოლოდ პრეზიდენტ სააკაშვილს, არამხოლოდ მის ოჯახს და ეს გამოსავალი არ არის მხოლოდ და მხოლოდ მისთვის პერსონალური გამოსავალი, არამედ რომ ეს გამოსავალი სჭირდება ასევე ქვეყანას. რომ სწორედ ეს დეპოლარიზაცია, რომელზეც საუბრობდა თქვენი ჟურნალისტი პარლამენტიდან ჩართვისას, რომელზეც საუბრობენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, რომელზეც საუბრობს პირდაპირ მათ შორის ევროკომისია იმ 12 რეკომენდაციაში, რომელიც მისცა საქართველოს კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად, დეპოლარიზაცია არის ერთ-ერთი უმთავრესი წინაპირობა, მაგრამ ბუნებრივია დეპოლარიზაცია ვერ მოხდება იმ პირობებში, თუ პრეზიდენტი სააკაშვილის მიზანმიმართული მკვლელობა მიმდინარეობს. ქალბატონო თინა, საქართველოს დასავლელი პარტნიორების მხრიდან მათ შორის ევროპარლამენტში არაერთხელ მოვისმინეთ, რომ სააკაშვილის საკითხი პირდაპირ არის მოკლედ დაკავშირებული ევროინტეგრაციასთან. აი, კომიტეტის წევრებმა თუ დასვეს საკითხი ასე, ანუ თუ არსებობს პირდაპირ ბმა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასა და ევროინტეგრაციას შორის, ანუ ამ ორ ფაქტორს შორის თუ არის ბმა, რაც გავლენას ახდენს ბუნებრივია შემდგომ უკვე ევროინტეგრაციის პროცესზე. კი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, მათ ძალიან კარგად ესმის და ამის ვერბალიზებაც მოახდინეს, ხომ მათ ნაცვლად ბუნებრივია კომენტარს ვერ გავაკეთებ, მაგრამ ეს შემიძლია თქვა, რასაც დარწმუნებული ვარ, რომ ისინი მათ არ აქვთ ხოლმე საჯარო კომუნიკაცია, მაგრამ ხელისუფლებასაც აბსოლუტურად იგივეს ეტყვიან, რომ აუცილებელია მოიძებნოს გამოსავალი პრეზიდენტი სააკაშვილისთვის და ქვეყნისთვის. ეს არის ძალიან ღია გზავნილი და რომ ამ გამოსავალის მოძებნის გარეშე შეუძლებელია დეპოლარიზაცია, რაზეც პირდაპირ მიგვითითებს ევროკომისია იმ 12 რეკომენდაციაში. რა თქმა უნდა, გვესმის ეს ჩვენც და მათ კიდევ ერთხელ გავუზიარეთ ჩვენ როგორ ვხედავთ ამ გამოსავალს, რომ ახლა ყველაზე მყისიერი გამოსავალი მდგომარეობს იმაში, რომ პრეზიდენტი სააკაშვილის გადაყვანა მოხდეს ჰუმანიტარული მიზნებით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, უნდა მათ შორის განხორციელდეს სასამართლო რეფორმა, რომელიც საბოლოო ჯამში დაადგენს, რომ ახლანდელი მართსაჯულების მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებები არის სრულად პოლიტიკურად მოტივირებული და რეალურად არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს, მაგრამ ეს არის გრძელვადიანი პროცესი და ეს არის პროცესი, რომელშიც ოპოზიციამ ბუნებრივია მონაწილეობა უნდა მიიღოს და ეს არის პროცესი, რომელიც მათ შორის გათვალისწინებულია სწორედ იმ 12 პუნქტიან წესრიგში, მაგრამ ამდენი დრო პრეზიდენტი სააკაშვილის შემთხვევაში არ არის, იმიტომ რომ რამდენთანაც ბოლო ინფორმაცია ვრცელდება, ადამიანი 58 თუ 56 კილოგრამს იწონის, ხო? ხა ყოველ შეუძლია რაღაც საკუთარი თავიდან განსაზღვროს ეს რა კატასტროფაა ამ სიმაღლის ადამიანისთვის. ძალიან მოცემულობა, რომელიც ახლა არის, მას აქვს 20-მდე დიაგნოზი თუ სხვადასხვა ჩივილი, როგორც ექიმებმა დაადგინეს და დღითიდღე უფრო მძიმდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამიტომ ამ გრძელ
ველვადიან პერსპექტივას, რომ მართსაჯულების სისტემა შეიცვალოს და შესაბამისად სამართალი დადგინდეს მასთან მიმართებაში, ვერ დაველოდებით ვერც მისი ოჯახი და ვერც ქვეყანა, იმიტომ რომ ფატალური შედეგის პირობებში ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს არ იქნება ტრაგიკული მხოლოდ მისთვის პერსონალურად და ოჯახისთვის, არამედ ეს იქნება ტრაგიკული განვითარება მოვლენების და ისტორიის გამეორება საქართველოს ლიდერების მხრიდანაც დასავლეთში. ეს არაერთხელ მოვისმინეთ, რომ ძალიან დრამატული იქნება ამ პროცესის ასე წარმართვა. ქაბუნო თინა, აი მინდა გკითხოთ ამ 12 რეკომენდაციის კონტექსტში, ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კომისიის შეფასება. შარლ მიშელმა, ევროპის საბჭოს პრეზიდენტმა, მაია სანდუსთან შეხვედრის დროს განაცხადა, რომ ის წლის ბოლოსთვის საბჭოზე დააყენებს მოლდოვასთან, უკრაინასთან და საქართველოსთან მოლაპარაკებების დაწყების საკითხს. რა მოლოდინი გაქვთ, რამდენად შეიძლება საქართველომ წლის ბოლოს მიიღოს ეს ძალიან ნანატრი კანდიდატის სტატუსი? კიდევ ერთხელ მეორე, პრეზიდენტი მიშელის ეს განცხადება ადასტურებს იმას, რომ დასავლეთს არ სურს ხელი გაუშვას საქართველოს. რატომ? იმიტომ რომ როგორც საგარეო საქმეთა მინისტრმა, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა ბერბოკმა აღნიშნა, ქართველი ხალხი იმსახურებს ევროპას, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ ადამიანები საკუთარი შიშველი ხელებით, საკუთარი სიტყვით, მშვიდობიანი დემონსტრაციებით იცავენ ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს, მაშინაც კი, როდესაც ჩვენ ყავს ახლა უკვე ღიად ანტიდასავლური ხელისუფლება, რომელიც პრორუსულ პოლიტიკას ატარებს, იქნება ეს უკრაინის ომთან მიმართებაში, თუ იმ დემოკრატიული სტანდარტების დასამარებით, რომელიც აუცილებელი წინაპირობაა ქვეყნისთვის, რომ მოიპოვოს მან ჯერ კანდიდატის სტატუსი, ხოლო შემდეგ გახდეს უკვე სრულფასოვანი წევრი ევროპული ოჯახის, რასაც მოყვება უამრავი სიკეთე. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ხშირად აუხსნათ პოლიტიკოსებმა თუ ნებისმიერმა საზოგადოებრივად აქტიურმა ადამიანებმა, რატომ არის თვითმიზანი ევროკავშირიო, ხო? აი ამ ფორმულირებას იყენებ ქართული ოცნების დაიტოვონ თავისთვის ეს სტატუსი. თავადეთ ბიუროკრატიული, ხო? ხო, თავისთავად ეს ბიუროკრატიული პროცესი კი არ არის თვითმიზანი, ან რაღაც სახელწოდება იქნება ეს კანდიდატის თუ სრულფასოვანი წევრის. ის სიკეთეებია თვითმიზანი, რა თქმა უნდა, რომელიც მოყვება ევროკავშირს და ევროკავშირის სრულფასოვან წევრობას. ის რომ გაცილებით მაღალია აბსოლუტურად ყველა კრიტერიუმით ცხოვრების ხარისხი ევროკავშირის ქვეყნებში. შეხედონ ქართული ოცნების წევრებმა ამაჩვენებლებს და მეორე გააკეთონ ასეთი განცხადებები. საინტერესოა ის, რომ თავიანთი ოჯახის წევრებისთვის ეს ადამიანები ყოველთვის ევროკავშირს და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და ზოგადად დასავლეთს ირჩევენ, ხო? იქნება ეს განათლებისთვის თუ გართობისთვის, მაგრამ საქართველოს მოსახლეობისთვის უნდათ მხოლოდ და მხოლოდ ის სტანდარტები, ანუ აი ამ დემოკრატიის უკუსვაც, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამ სტანდარტით ევროკავშირის წევრი ვერ გახდები, დარჩები მუდმივად და სამუდამოდ რუსეთ. ქაბნოთინა, დღევანდელი შეხვედრა კომიტეტთან გამართა პარლამენტში, ითქვა რომ თქვენმა პარტიამ საპარლამენტო ბოიკოტის შეწყვეტის გადაწყვეტილება მიიღო. რატომ მიიღეთ ასეთი გადაწყვეტილება გითხარით და მთავარი რამდენად მყარია ეს პოზიცია, იმიტომ რომ გვახსოვს წინა შემთხვევებში ბოიკოტის საკითხი იყო შედარებით ბუნდოვანი და ნაკლები ერთსულოვნება ნამდვილად ჩანდა წევრთა შორის. ძალიან ბევრმა ჟურნალისტმა დამისვა ეს კითხვა და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად რაღაც ორობითი პერსპექტივა, ასე ვთქვათ, არ გქონდეს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. რომ აი ან არის ბოიკოტი, ან არ არის ბოიკოტი და ზოგადად ჩემი აზრით ამ სიტყვამ, ამ ტერმინმა ძალიან ესეთი ცუდი სტიგმატიზირება მოხდა ამ ტერმინის. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ უნდა მიიღოს გონივრული და სწორი გადაწყვეტილებები სიტუაციიდან გამომდინარე და ქვეყნის საუკეთესო ინტერესით იმოქმედოს. მე ვთვლი და იზიარებს ამას პრინციპში ჩვენი ფრაქციის ძალიან ბევრი წევრი, რომ დღეს ქვეყნის საუკეთესო ინტერესში არის, რომ თავარი ოპოზიციური პარტია იყოს იმ განხილვების ნაწილი. ნებისმიერ ადგილას იქნება ეს პარლამენტი, რომელიც გასაგებია, რომ მრავალი თვალსაზრისით ბუტაფორიათ არის ქცეული, მაგრამ მაინც ფორმალურად არის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო ჩვენს ქვეყანაში და ამ მისი კონსტიტუციური დატვირთვიდან გამომდინარე ჩვენ მაინც უნდა გამოვიყენოთ ეს პლაცდარმი
ფარმი. Მაგრამ გამოვიყენოთ არა რაღაც ყოველდღიურ რუტინაში შესვლისთვის, არამედ იმ უმნიშვნელოვანესი საკითხების განსახილველად, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და შესაბამისად ჩვენი ქვეყნის საქართველოს. ქაბოთინა, ამ ნაწილში პარტიის პოზიცია არის მყარი. გესმოდეს? რომ უნდა გააგრძელოთ პარლამენტში მუშაობა. მე სამწუხაროდ პარტიის ყველა, ან თუნდაც პოლიტსაბჭოს ყველა წევრთან აღნიშნულ საკითხთან საუბარი არ მქონია, მაგრამ ფრაქციაში ძალიან ბევრ ადამიანთან მქონდა საუბარი, იმიტომ რომ იცით გარკვეული მიზეზების გამო მე არ მონაწილეობდი საპარლამენტო ცხოვრებაში, არც პოლიტიკაში, გარკვეული პაუზის აღება მომიწია და დაბრუნების დროს ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი საკითხი იყო. რომელზეც მაინტერესებდა ნამდვილად რომ მომესმინა ფრაქციის სხვადასხვა წევრების პოზიცია და ისინი იზიარებენ, ეთანხმებიან სრულად იმ დამოკიდებულებას, რომელიც მე მქონდა, რომ ყოველდღიურ რუტინაში შესვლა მართლა აზრს მოკლებულია და ამ თვალსაზრისით მე მესმის ჩვენი ძალიან ბევრი მხარდამჭერის, რომელსაც გარკვეული ფრუსტრაცია აქვს, როდესაც ერთიანი ნაციონალური აი თანმიმდევრულობის ნაწილშიც იყო კრიტიკა მათ შორის ამგვარ დინამიკაში მიყვება ხელისუფლებას, მაგრამ ისინი ასევე იზიარებენ იმას, რომ ქვეყნის გადარჩენის საკითხის ირგვლივ და ხაზი გაუცვათ ამას, რომ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის დღესწესრიგი არის ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი პერსპექტივა, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას არ შეუძლია უბრალოდ მართლა ეგზისტენციალური საკითხია, გავხდებით ან ევროკავშირის წევრი, ან ვიქნებით რუსეთის ორბიტაზე და ნელ-ნელა, მაგრამ ძალიან მიზანმიმართულად დავკარგავთ სახელმწიფოებრიობას, ხო? დავკარგავთ ყველა ნიშანს, რაც რეალურად სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს. ამიტომ ევროპული დღესწესრიგი არის ქვეყნის გადარჩენის დღესწესრიგი, ეს არის ეგზისტენციალური დღესწესრიგი და ამიტომ მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში იმ 12 პუნქტიანი დოკუმენტის ირგვლივ ყველა დისკუსიაში, მათ შორის საპარლამენტო დისკუსიაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მონაწილეობას იღებს. და ბოლოს მინდა კითხოთ, სულ რამდენიმე დღის წინ ნაციონალური მოძრაობა დატოვა ხატია დეკანოიძემ და მაშინ მან ერთ-ერთ არგუმენტად სწორედ ეს ბოიკოტის საკითხიც დაასახელა, განსხვავებული მოსაზრებები ამ თემაზე, ასევე პარტიის თავმჯდომარის განცხადება სააკაშვილის კლინიკიდან გამოხსნის შესახებ და მერაბიშვილის ფაქტორზეც ისაუბრა მან. თქვენ როგორ აღიქვით მისი ეს არგუმენტები? პირველ არგუმენტზე ალბათ გაგეცით პასუხი, სხვაგვარად ჩამეკითხეთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ხატიასთან აღნიშნულ საკითხზე ამ ბოლო დროს ყოველ შემთხვევაში არ მქონია კომუნიკაცია, მანამდე ჩვენი პოზიცია ამ საკითხზე ემთხვეოდა ხოლმე ერთმანეთს, ამიტომ სავარაუდოდ ვერ გეტყვით ამ თვალსაზრისით რა არისო თანხვედრაში მის ხედვასა და ფრაქციის სხვადასხვა წევრების ხედვებს შორის. ყოველ შემთხვევაში ჩემი მოგახსენეთ, რომ ეს არის ევროპული დღესწესრიგი, რომლის ირგვლივაც უნდა მივიღოთ მონაწილეობა, მათ შორის პარლამენტში. სხვა საკითხებს, რაც შეეხება, ვერ გეტყვით, ალბათ დამატებითი განმარტებები თავად ხატიამ რო გააკეთოს უმჯობესი იქნება. ხატიასთან ერთად მრავალი წელია სწორედ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პლატფორმიდან ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის და ამ თვალსაზრისით რა შეიცვალა მისთვის, ვთქვათ, ამ პიროვნებებთან მიმართებაში, რომლებსაც თქვენ ასახელებთ თუ სხვა, ჩემთვის არ არის ცნობილი, ამიტომ ალბათ გასაგებია რომ ქაბოთინა ბოლოს მინდა კითხოთ, მან გააკეთოს თუ ჩათვლით საჭირო. დიახ, გუშინ ფორმულას ეთერში თაკო ჩარკვიანმა ისაუბრა მათ შორის დეკანოიძის პოლიტიკურ გეგმებზეც, მის სიმტკიცებით ის იქნება ყოფილი პრემიერის ნიკა გილაურის პარტიის წევრი ნიკა მელიასთან ერთად. ჩარკვიანმა ის თქვა, რომ ეს ივანიშვილის პარტია იქნება. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ასეთი პარტიის შექმნის შესახებ, აქვე უნდა ვთქვათ, რომ თავად დეკანოიძემ ამ ინფორმაციას ბოდვა უწოდა და ის უარყო მელიამაც. და არა მხოლოდ მათ, ასევე რამდენთაც მე ვნახე, სწორედ თქვენ გილაურიც გამოეხმაურა და უარყო ეს ინფორმაცია. დიახ, თავად ნიკა გილაურმაც გამოაქვეყნა პოსტი. რას ემსახურებოდა მაშინ თქვენი აზრით აი ამ ინფორმაციის გავრცელება? ივანიშვილის სატელიტი პარტია და ოპოზიციონერების იქ დასახელება. ვერ გეტყვით, ახლა მე სხვა ადამიანების მოტივაციებზე ხო ვერ ვიმსჯელებ, მე შემიძლია შევაფასო ფაქტები და მოვლენები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ არამცდუ ფაქტი და მოცემულობა არ არის ახალი პარტია, არამედ ის, რომ ეს განზრახვა არსებობდა, ამის შესახებაც ინფორმაცია უარყვეს ყველა დასახელებულმა პირებმა.
ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ მოვლენებს დაველოდოთ ახლა. როგორ განვითარდება? ნახოთ. Და შემდეგ შევაფასოთ დიახ განვითარებული მოვლენები. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა თინა ბოკუჩავა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი პასუხობდა ფორმულას კითხვებს.